აა მოგესალმებით მეგობრებო. მ მე ვარ თამარი და მინდა ჩემი ლაივის, წინა ლაივის, აი ამ ვიდეოს წინა ლაივის გამოსვლაზე ერთი რაღაც დავამატო. დამრჩა, გამომრჩა, კი არ გამომრჩა. აქ დედა ჩემი იჭდა და სულ მე მისმენ, აი ახლა ახლაც. ნუ მისი კითხვა გაჩნდა და თქვენც გეკნებოთ ეს კითხო, დარწმუნებული ვარ, ამაზე მინდა რაღაცა ერთი ორი სიტყვა გითხრათ. ਦੇდაც ჩემის კითხვიდან გამომდინარე თუ მე რატო ვსაუბრობ შემეთი და ჩემზე რატო ვსაუბრობ რა შუაში ვარ მე მე გეთქვით ახლა თქვენ რატო ვსაუბრობ მე მეთი და რომ ეს არ არის ამპარტავნება რაღაცა არა მედაც ჩემმა გადაწყვეტილია რომ ეს არის ამპარტავნული რომ ადამიანი თავის თავზე რო საუბრობს თავის თავს როცა იცავს მე ხომ გეტყვით რა თქვენ რომელი ადამიანის ჯერ კიდევ ქართული სულისკვეთების ხარტი რომელი ადამიანის ერთი წუთიទេ რომელი ადამიანის ჯერ კიდევ ჭეშმარიტ ქრისტიანულ აზროვნებას ეხარ და თუ მკიדיה რა ხარ თქვენ ქრისტიანები ხართ თუ არა ხართ ქრისტიანები ჩემ სამეგობროში მე საუბრობ ქრისტეს სახelit. ქრისტეს სახelit საუბრობ იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ ქრისტიანები და გინდა თუ არ გინდა ამის აღიარება მე გეუბნები რომ შენ ხარ ქრისტიანი მე ვარ ქრისტიანი ყველანი ვართ ქრისტიანები. ყველანი ადამიანი ყველა ადამიანი რომელიც ქრისტიანია და არ მოქმედებს ჭეშმარიტად, არ მოქმედებს სამართლებრივად. იმ ადამიანს ზეციდან დაცვა არ აქვს, მეგობრებო. და ეხლა მე გეტყვით, თუ რატომ გავჩერდედა ჩემს კითხვაზე, კითხვაზე პასუხს, რატომ საუბრობ მე მეთი და რატომ უნდა ვთქვა ეს, რომ მე მანამდეც საუბრობდი და ეხლაც საუბრობ. იგივეს, რასაც საუბრობ. მართალია მე პატრიარქს ბავში მოვანათლინე, მაგრამ სწორედ მაგიტომ არის საკითხი ზუსტად საკითხავია ის რომ როდესაც როდესაც ჩვენ ამოვიღებთ ხმას ჩვენს ხატებს რომ შეასღავენ საღებავებს ხო და ამაზე ავვარდებით და არა იმაზე როდესაც ოцоხალი ხატი ხატად ვარ შექმნილები ჩვენ ღმერთის ხატად და სახადა ხატად ხო მივა patriark-tan da ar sheuushoben mas natluls ar sheuushoben masdan amaze didi amaze upro aghmatebuli mizezi adamians araperi ar gaachnia is ki ara khats rato shiaskhes sagebavi is ki ara chuen khvtishoblis khats rato esroles kva e ki ara khalkho shen gevaleba tsotskhali khatis danakhva ადამიანში როგორც ქრისტეს დაнахווה და როდესაც შენ გეუბნები და ღმერთმა ქნა არა და უშوارო მილიონმა ადამიანმა ნახამეთ ეს ვიდეო როცა თავისი ნათლულმა თავისმა ნათლულმა ამხილა ის 사ტანა ის ანტიქრისტე რომელიც ზის და ამაზე ხმა არავინ არ მოიგო ხო манგოსგარდა თქვენ არც ერთს დაცო არ გიქმათ ცეციდან იchodეთ რა თამარმა როდესაც თამარი მივიდა და გიორგი მესამის წინააღმდეგ, ხალხი აჯანყებული იყო და არავინ მოусმინა, იმიტომ რომ ხალი იყო და ბავში იყო და გოგო იყო თუ რა იყო, ყველანი გაჭყდნენ. 30000 ჯარისკაცი გაჭყადა. იchodეთ რა. და ეს იმიტომ კი არა რომ ხალი იყო და გააფრთხილა რომ ეს არ დამთავრდებოდა კარგად, როდესაც გიორგი მესამე ბრძოლაში იყო და შენ ზურგში ხანჯალს ურტყავდი, ხო? გეუბნებით რა, როდესაც ნათლული, ამ ნათليا ამხილა ნათლულმა, მე კი არა, ჩემაშვილმა ამხილა თავისი ნათليا და ამაზე ხმა არავინ ამოიღეთ და ეხლა ავარდით ამ რაღაცა ლგბტს თემაზე, რომ ლგბტე გვისაზღõრავსო, ჩვენო აქ ხატებს როესვრიან, საღებავებსო, აი მაგაში чайჭレვით ზუსტად რა. თქვენ ჩამოკიდებულ ხატებს უფრო მეტ პატივს რომ სცემთ ვიდრე სოციალ ხატებს. აი მაგაში ჩაიჭრებით და ვერაფერსაც ვერ გააკეთებთ. თავებს წაგაცლიან, იცოდეთ რა. ყველას გეუბნებით, ერმილეს ჩათulit <imit> და ბექავარდოს ანიცეს ჩათulit. თავებს წაგაცლიან თურმე სიზავთ რა. მაგ გამოსulit რომ თქვენ ხატები შეგიბილცეს იქ. ვერაფერს ვერ გააკეთებთ. ზეციდანაც აღგეკნებათ. იმიტომ რომ შენ მოგცა ღმერთმა იმის ის მოაღadina ღმერთმა რომ ცოცხალი ხატი ნიყარა იქ და ცოცხალ ხატს ამხelina თავში ნათლია და შენ ამაზე ხმა არ ამოიღე და ეხლა შენ გინდა რომ მიყვიდე იქ რაღაცა ჩამოკონციალებული ხატი რომ შეგიბღალეს ხო ამაზე გეუბნებით რა ნარიმანის მრევლო იყითხეთ თქვენ წინანძვარს ვარ თუ არ ამართალი და ყველას გეუბნებით რა ნარიმანის მრევლის გარდა ყველას მოგიწოდებთ ყველას თავებს זაგაცლიან თქვენ თუ მაგ გამოშלית მიხვალთ თქვენ საპატრიარქო წინ და აგიმაგრებთ ხმას რომ რატომ შეგვიბღალეთ ხატებიო ჩამო კონციალებული ხატები ხო თქვენ თავები זაგეცლებათ იწოდეთ და გაიმარჯვებს ბოროტება ამ დედამიაზე იმიტომ რომ როგორც გეუბნება ღმერთი შენ სახელმწიფოს ჯულში გარყეული რომ არ ხარ მე გეუბნები რომ შენ თუ ცოცხალ ხალხაც არეცი პატივი და ცოცხალ ხალხadze უფრო აღამათე ჩამო კონციალებული ხათი აი მაში ნახავთ რაც მოგივათ ეხლა მე დედაჩემს ამით გავიცი პასუხი რომ მეუბნება შენ თავზე rato laparagovo ჩემ თავზე კი არ ვ laparagov, მე იმ ფაქტზე ვ laparagov რაც ღმერთმა მოახდინა იმ დროს ერთი წლის წინ აღდგომაზე ზუსთ ამ დღეს აღდგომა დღეს როცა ნატლიამ ნათრული სახშე არ შეუშვა, აი ეს უნდა იყოს თქვენი თქვენი საბაბი და არა ის რომ ხატებს ესროლეს საღებავი, ვიღაცა ფერადეებმა. shepherds რა თავის გვარი გამართნეს. როდესაც ნათლიამ ნათრული სახშე არ შეუშვა, ეს უნდა ყოფილიყო ჭეშმარიტ ქრისტიან ქვეყანაში ყველაზე დიდი საბაბი იმისა რომ მოეთ ხოთ პასუხი საპატრიარქოსთვის. მაშინ თუ ვერ გაიგეთ, ეხლა გეუბნებით რა. ერთი წელი გავიდა მას მერე, ჯერ არა, არც კი. და მე მაშინ თქვი, აღდგომა ეხლა დაიწყება მეთქი. და აღდგომა დაწყებულია. და ცეცხლი აღარ გადმოვათქმე, მაშინ ითქვი, წაშალე ეს ვიდეოები, ჩემი ლაიფები ყველა. მაშინ თქვი და ეხლა გეუბნებით. машин давцвеле მე საпатріарખો რომ თქვენ მეთქი ცეცხლი აღარ გამოდიواد და აღდგომა დაწቀულია და მეორეთ მოსვლაც ახლა არის დაწቀული საპატრიარખો давцвеლა დიახ ეს თუ წევლა არის ეგეცა გითხავია წევლა არ არის ეს უფრო დალოცვას გავს ჭეშმარიტი ქრისტიანი ადამიანი ელოდება ქრისტეს მოსვლას და აღდგომას და საპატრიარખોში უხარიეთ რო ცეცხლი გადმოვიდა უი ეხლა კიდე ერთი წელი მოგოცაო არ მოსულაო აღდგომაო ხალხო გამოფხიზლდით თქვენ საბაბი არ გაქვთ იმის რომ თქვენს ხაც თქვენს ხაც კი არა რაღაცა ხაც ჩამო კონციალებულ ხაც ესროლ საღებავი არამედ მე გაფთილებთ რო როგორც კიდე ისე გაიგეთ რამე მევალება ამის თქმა და მე ვამბობ ამას ზეციდან მევალება ამის თქმა თქვენ цоцხал ხატებს ღვთის ხატებს უფრო მეტად უნდა სწეთ პატივი ვიdre სადღაცა რომელი ღაცა შენობაში ჩამოკონციალებულ ხატებს და მე ამით არც ერთ ხატს არ შეურაცხყოფროთ იchodეთ რა цოცხალი ხატები ვართ ჩვენ ღმერთის მსგავსად ვართ შექმნილები და ჩვენ ყველა ქრისტიანი ვართ ღმერთის ხტის იცოდეთ და შესაძც თქვენ ხატებს მე რა თავისმა ნათლულმა ნათლიამ ნათლულმა ნათლიამ ხილამეთ კი გეუბნებით შესაძც წოცხალი ხატები ყავთ დაჭერილი არასწორად უსამართლოდ და ამო გამოკეტილიყავთ იქ გალიაში ხო გალია არის კლეტკები კლეტკების უკან და მას ახმას არ იღებთ, აი ეგ მოგეკითხებათ. ცოცხალი ხატები, ადამიანები, რომლებსაც ძილი დასწამა ამ საპატრიარკომ და ჩასვა საფყრობილაში. ამაზე ხმას არ იღებთ და ის ის გაინტერესებთ, იქ იქ საღებავში IAS-ს თუ არა ხართ? ვერ გაგასამართლებთ, ღმერთი ვერ დაგიდგებათ მხარში. თქვენ თუ წوري მოთხოვნით არ მიხვალთ საპატრიარკოსთან, ვერცერთი ვერ მოआखერხებს თავების გადარჩენას იწოდეთ რა ყველა თავებს დაგაცლიან მეთქი გეუბნებით თავებს მოჭრიან და თავის მოჭრა მასალურ სამყაროში არ უნდა განხორციელდეს თავის მოჭრა სიტყويرად ქართულენაშიიცით რასაც ნიშნავს თავი მოაჭრა საკუთარმა ნათლულმა თავის ნათლიას ატრიარქს თავი მოჭრილი აქვს უკვე. იცოდეთ რა. მოკვეთილიაك თავი. და ეს მე კი არ გავაკეთე და სხვა თავისმა ნათლულმა გაუკეთა. ერთადერთმა ნათლულმა თავში 100000 ნათლულიდან მხოლოდ ერთმა ერთადერთმა ნათლულმა დაуშვა ეს ღმერთმა, რომ თავი მოაჭრებინა თავის ნათლიას. იმიტომ ის არასწორი ქრისტიანია და ის ანტიქრისტეა ის. ვინც თავის ნათლულს კარებში ალოდინებს მე შემთავზ კი არ ვიცავ მე ჭეშმარიტებას ინფაქტს ვიცავ რაც მოხდა ამით დედა ჩემს პასუხი გავეცით თქვენც თქვენ რა გინდათ რომ ახლა ვიღე რაღაცა სტალინის თუ মাতრონას იმას შეასხეს საღებავ იმით იმით მიხვიდეთ რომ rato შეურაწყეთ ხატებიო why თქვენს პატრონს ვინც ეგრე ფიქრობთ და თქვენ ცოცხალი ხატები რომ დგანან იქ საპატრიარქოს წინ და რო ეთხოვენ სამართალს იმათ არაფერს არაფრად არაგდეთ იმიტომ რომ სწოცხლები არიან აი თქვენ ვინც ეგრე ფიქრობთ მინცოცხალ ხატებს, ღვთის ხატებს, პატივს არცენს, ხო? თავი მოიჭრებათ რა. კითხვები ხომ არ გაქვთ? ბრატო ვლაპარაკობ და რატო ვერავინ ვერაფერს ვერ მიშובה? რატომ ვერავინ ვერაფერს ვერ ვერ გამიბედა და ვერ გააკეთა ის ხალხი გაkcეულია და საზვარგარეთიდან საუბロს იქიდან გვიწოდებენ ო ესე ესე და ესეო თიც გიქნევენ თუ მაგარი ხარ ჩამოდი აი როგორც მე საუბრობ აქ და როგორც მე ვამხელ საპატრიარქოს ხო ისი ამხილე საპატრიარქო და მაგარი მაშინ იქნები და მე აქედან დაგიქნევ თიც იქ საზვარგარეთ იქიდან ოლაპარაკობ აქ ჩამოდი ნუ გეშინია, აქ ჩამოდი, აქ დადექი და აქ დაიცავ ის ჭეშმარიტება და სიმართლე. თუ შენ მართალი ხარ, ღმერთი დაგიცავს და ვერავინ, ვერაფერს ვერ ფეხებს ვერ მოგჭამს. იმიტომ რომ ზეციური ძალები დაგიცავენ შენ და თუ შენ არ გაგაგდენილ რწმენა, მაშინ ფეხებსაც მოგჭამენ და თავსაც მოგაჭლიან. შენ თუ რწმენით არ მიდიხარ, ხო? შენ თუ მართალი საქმეებით არ მიდიხარ, ჩენ ვერავინ ვერ დაგიცავს ზეციდან ვერ ზეციდან ვერც დედამიწაზე ყველასვე უვნებები ხო ვინცხმა მოიიყო საპატრიარხის ძინა აღdevkit ყველასვე უვნებები თქვენი გასასამართლებელი საბუთი ის კი არunda იყოს რომ თქვენ ხატებს ესროლეს წაღებავები არამედ თქვენი წოცხალი ხატი რომივიდა იქ პატარა სამი წლის ბავშვი და მოსხობა ნათლიას აბა ეხლა მანახე როგორი ნათლია ხარო машин უნდა მოგიღოთ ხმა რომელი ნათლული მივიდა რომელი ნათლული გაჟღერდა სოციალურ ქსელში რომელი ნათლული გაჟღერდა მისი 100000 ნათლულიდან მითხარით ერთადერთი ხო რატო არ averiguratgeba არ მიაქცია მაგას თუ თქვენ რა გוניათ ეს მილიონი ნახვა 20 დღეში ადვილია გამოიწიო რაღაცით თქვენ გוניათ რომ ეს ადვილია და ისე თავი შეთხდება თუ ამაში ზეციური ძალები არ არისა ჩარეული, ბიჭო. ხურა დარ მიიღეთ, თვალი არ დაახამხამეთ მაгазиა. არავი ხმა არ მოიღო مانგოს გარდა. ამ ფანქცე არც ერთმა მედიამ, არც ერთმა თქვენვითომ ბეკავარდოს სანძეები და ისინი რომ ხართ, მაგარი ჭკვიანი ადამიანები, ხმა არ მოიიღეთ ამ ფანქცე ბიჭო. გაატარეთ ესე. გეჩხუბებით ერთხელ, მაგრამ არავარ გამbraძებული თქვენზე. მესミス თქვენიც. გეშინოთად გეშინიათ პატრიარქის წინააღმდეგ გასვლა? მე არ მეშინია. ჩემნაირ ადამიანებს არეშინيات? იცი რა თუ არეშინიათ? იმიტომ რომ ზუსტად icita როგორ მოქმედებს ზეციური ძალები. როგორ მოქმედებს ამ ქვეყანაზე სამართალი? ზუსტად იციან და იმიტომ არეშინيات. وينც მართალია იმას არეშინია. და وينც არ არის მართალი ის გარბის და შორიდან საუბრობს. ეხა არ მითხრათ ის რომ დაიჭერენო და ისაუბდა ესაო. რომ ჩამოვიდეს დაიჭერენო. მე რატო არ მიჭერენ? მითხარით რა რატო არ მიჭერენ მე? არა, მაგარი ვარ? მაგარი ვარ და ეგ იმიტომ არ მიჭერენ? მითხარი, აი მე მე რო საქართველოში ვარ, აგა, აი საქართველოში ვარ, განახებთ. აი, საქართველოში ვარ. დიდი გომში ვარ, შენებარე корпуსები აგერ ხედავთ. ხო? საქართველოში ვარ. მე არ ვილაპარაკო ჩემ თავზე? დედა ჩემს უუბნები ეხლა. ჩემ თავზე მე არ ამაკუფლება რომ ვილაპარაკო და ჩემი თავი დაიიცვა? აბა ვინ უნდა დაიიცვა ბიჭო? ბექავარდოსანი ძე ეხლა რომ გამოფხიზლდა? თუ ermile-იქ რო არის საყვარგარი და იქითა რო გელაპარაკება, ორივე პატივს თქვენ თვითონეთ. რა ეს error-ი ლაპარაკობ იმას არნიშნავს, ო პატივს არ ქცეთ. მაგრამ ვიდრე თქვენ დაგიცავდეთ მე ჯერ chem თავს დავიცავ, chem შვილს დავიცავ, რომელმაც ამხილა თავში ნათლია მетки გეუბნებით. და რატო არ უნდა დავიცვა რა? ცუდაა რომ დავიცვა ჩემი თავი? ან ჩემი შვილი? ეხლა იმას ველაპარაკები, ვისაც ზედა ჩემი ძნაერი კითხები აწუხებს. სულ შენ თავზე ველაპარაკო. აბა ვიზე ველაპარაკო? ვინც ამხილა იმაზეც აუბრობ. რატო რატო საუბრობთი კიდევ ერთხელ გეტყვით რა თუ არ მოგისმენთ გადაახويه და ნახეთ რა ზერ რატომ ამხილა და რატო არის ყველაზე დიდი მხილება და ყველაზე დიდი საბაბი იმისა რომ საპატრიარქოს წვერებში მოკიदो ხელი და მიწაზე ათრიო ეს ხალხი იმიტომ რომцоცხალი ხატი მივიდა იქ ხალხოцоცხალი ხატი მივიდა დაцоცხალი ხატი ყველა თქვენგანიцоცხალი ხატია იცოდეთ რა цоцხалხածarcsarmen pativs da im chamoqidebul khateps rom shiasxes agebavi eg araris gasasamartlebeli da sababi imisa rom sapatriargo tsverebit atrio mitsaze araris eg sakmarisi zetsiuri zalebistvis araris es sakmarisi sababi zetsiuri zalebistvis chamoqontsialebuli khati vabshi araphes artsarmoadgens zetsiuri zalebistvis tsotskhali khati aris michnolovani rometchis gadmodis tsminda tsetskhli mis gulshi და რა ის წეცხლი სადაც იერუსალიმში ფოკოზნიკობენ რაღაცებს. და თქვენს გჯერად, банზებო თქვენ. გამოფხიზლდით. გაიცანი ეს თეორიძალების არს და მიხვდებით რასაც საუბრობ. ახლა წავედი